ეხლა გეტყვი ყველაზე საშინელ ამბავს. მოსკოვიდან მოდიოდა ლიმიტები, რომ უნდა დახვრეტილიყო წელიწადში 5000 ადამიანი ან 3000 ადამიანი. უნდა შეავსო ეს ლიმიტი ძმაო. კი, ლიმიტები იყო. აი ესე ერქვა ლიმიტი. ჩამოვიდა ლიმიტი მოსკოვიდან, იმიტომ რომ აქ თქვენ ბევრი ყავ და რაღაცა ხალხი არ იხვრეტება და რაშია საქმე და ჩამოვიდა მოსკოვიდან ლიმიტი, რომ საქართველოში და დაიხვრეტოს სიტყვაზე 2000 ადამიანი. ხო და 1937 წლის ბოლო იყო 1938 წლის ბოლო, ჩემი თვალით მაგ ნანახი, ჩემი თვალით სარქივში ერთ დღეში დახვრეტეს 500 ადამიანი, იმიტომ რომ 31 დეკემბერი იყო და ლიმიტში ვერ ჯდებოდნენ. იმ წელს უნდა იმ წელიწადს უნდა ჩამჯდარიყვნენ. და შენ მეუბნები რომ ის რა ქვია რა კრიტერიუმებით ხვრეტნენო? აი მაგ კრიტერიუმით ხვრეტდნენ. უნდა დაეხრეტათ და მორჩა და ბიჭო, შენ კაცის დახვრეტა გინდოდეს და მიზეზს ყოველთვის იპოვი. ყველაზე საშიში აი ეს ამბები რო იცი და დღევანდელობას უყურებ. დღევანდელობას უნდა დალინკო ეს ყველაფერი, გესმის? ადამიანი ძალიან საშიში არის და ნუ გგონია რომ 21 საუკუნეა და ყველაფერი.